მგონია რომ ვარ ადამიანი. იუდამ ვერცხლში გაყიდა ღმერთი ინანა, თუმცა კაცმან გავკიცხეთ საუკუნეების მერეც ვაყვედრით, თუმცა ჩვენ კაცმან ღმერთი გავსრისით. მე მრცხვენია რომ ვარ ადამიანი. როდესაც დედამ ნაშობი მოჰკლა, ანდაც ქუჩაში ჩვილი დააგდო, უმალ ცხოვრება რითმში განაგრძო, თუმც კაცის სახელს კლდე მან დაადო. მე მრცხვენია რომ ვარ ადამიანი. ძმამ ძმაზე აღმართა ხელი, რათა ვერ გაგყვეს მამის ქონება, უმეტესწილად დაღვარე სისხლი, რას არ კადრულობს კაცის გონება. მე მრცხვენია რომ ვარ ადამიანი. ქუჩაში მყვირალ გიჟზე ვიცინეთ, არ ვაფასებდით, არც ვკითხულობდით, გარდაიცვალა ცხარედ ვიტირეთ. მე მრცხვენია რომ ვარ ადამიანი. ნადირი ვლანძღეთ ცხვარი რომ ჭამა, ის კი არც ვნახეთ კაცმა რომ კაცი ცოცხლად შეჭამა. მე მრცხვენია რომ ვარ ადამიანი. ჩვენ სადღე გრძელო შევსვით ქალისა, როცა არც ჩვენ ვართ კაცნი, არც იგი ქალნი, ფულმა გვაფუჭა მისი გულისთვის დამცირებაზეც რომ ვხუჭეთ თვალნი. მე მრცხვენია რომ ვარ ადამიანი. ფულის გულისთვის ორი დაობდა, ერთმა ქვეყანამ მეორე დაბომბა, ოჰ რამდენ დედას მოუკვდა შვილი, რამდენი დაქვრივდა, რამდენი დაობლდა. მე მრცხვენია რომ ვარ ადამიანი. ნადირის ფიქრი არის საკვები, ვერც გავამტყუნებ, არა აქვს ჭკუა, სწორედ ამიტომ ჩვენ ვჯობს ნადირი, ადამიანი ენით მკვლელია, უსაზღვროდ ცრუა. მე მრცხვენია რომ ვარ ადამიანი. იუდამ ვერცხლში გაყიდა ღმერთი, ინანა, თუმცა კაცმან გავკიცხეთ, საუკუნეების მერეც ვაყვედრით, თუმცა ჩვენ კაცმან ღმერთი გავსრისეთ.